Ნაციონალური მოძრაობის წევრებმა მეტროსადგურ ახმეტელთან 9 აპრილის აქციაზე მოსაწვევი ფლაერები დაარიგეს. 9 აპრილს ნაციონალური მოძრაობა 17 საათზე პარლამენტის წინ აქციას მართავს, რომლის მიზანი ლიდერების თქმით ხელისუფლების იძულება ევროკავშირის 12 რეკომენდაციას შეასრულოს. ჯერჯერობით ნაციონალური მოძრაობის ინიციატივას სხვა პარტიები აღერთებიან. ვარიგებ საინფორმაციო მასალას მოსახლეობაში და ყველას ვეპატიჟებით, რომ დავიწყოთ ქვეყანაში დერუსეთიზაცია, დეოლიქარქიზაცია, დებიძინიზაცია, სწორედ ეს წერია 12 პუნქტში, რომელიც ევრო კომისიამ განგვისაზღვრა და საჭირო ამ საკითხების მოგვარება, საჭიროა პოლიტიკური ნების გამოჩენა და სწორედ ჩვენ ვაიძულოთ ხელისუფლება შეასრულოს ეს 12 პუნქტიანი გზამკვლევი და ამიტომ საჭიროა ერთ